של ניצחון אדיר, אדיר. ისრაელში გამართული საპარლამენტო არჩევნების შედეგად ლიკუდის პარტია და მისი ლიდერი ბენიამინ ნეთანიაჰუ კონკურენტ პოლიტიკურ ძალასთან ყოფილი გენერლის ბენი განცის პარტია ლურჯთა და თეთრთან შედარებით უპირატეს პოზიციაში აღმოჩნდა. ნეთანიაჰუს აქვს შესაძლებლობა მემარჯვენე პარტნიორ პარტიებთან მორიგი კოალიციური მთავრობა ჩამოყალიბოს და ისრაელის ისტორიაში საკუთარი მმართველობა ყველაზე ხანგრძლივი აქციოს გადაასწროს რა ისრაელის დამფუძნებელ დავიდ ბენ-გურიონს და მეხუთეჯერ გახდეს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. ბენიამინ ნეთანიაჰუ ისრაელის ისტორიაში მხოლოდ ქვეყნის ხელისუფლებაში ყოფნის ხანგრძლივობით არ შევა, არამედ როგორც ახალი ისრაელის ჩამოყალიბების გამო, რომელიც არსებითად განსხვავებულია იმ ისრაელისგან, რომელსაც დავიდ ბენ-გურიონმა ჩაუყარა საფუძველი. იმის გასაგებად თუ რას ემყარება ნეთანიაჰუსა და შესაბამისად ლიკუდის პოლიტიკური ხედვები და რაში მდგომარეობს მათ მიერ ისრაელის ტრანსფორმაცია, საჭიროა სიონისტური მოძრაობის საწყისებს დაუბრუნდეთ. ისრაელის სახელმწიფო შექმნამდე 1948 წლამდე მსოფლიოს სიონისტურ მოძრაობაში დომინირებდა სოციალისტური სიონიზმის პარადიგმა, რომელსაც სიონისტთა ორგანიზაციის ლიდერები ხაიმ ვაიცმანი და დავიდ ბენ-გურიონი უჭერდნენ მხარს. სოციალისტური სიონიზმის დასაყრდენი ინსტიტუცია 1930 წელს შექმნილი ებრაელ მუშათა პარტია, მაპაი გახდა, რომელსაც ევროპიდან ისრაელის მიწაზე გადასახლებული ებრაელი მუშების აქტიური ჩართულობით და კიბუცებზე დაფუძნებული პროგრესული საზოგადოების ჩამოყალიბებით, როგორც ბალფურის დეკლარაციაში იყო გაწერილი, ისრაელის მიწაზე ეროვნული სახლი და არა სახელმწიფო უნდა შეექმნათ. მიუხედავად ამისა, 1948 წელს ისრაელის სახელმწიფოს დაბადება სოციალისტი სიონისტების დამსახურებით მოხდა. გამომდინარე იქიდან, რომ იმავე წლის ისრაელ-არაბთა კონფლიქტში ებრაულ სამხედრო დანაყოფებში სწორედ ისინი დომინირებდნენ. სოციალისტური სიონიზმის პოლიტიკური პარტიების, მაპაისა და შემდეგ უკვე მისგან წარმოქმნილი ლეიბორისტული პარტიის ტერიტორიული პრეტენზიები გაეროს მიერ 1947 წელს ისრაელისთვის დადგენილ ტერიტორიას მეტწილად არ ცდებოდა და ისრაელ-პალესტინის კონფლიქტში ორი სახელმწიფოს კონცეფციაც მათთვის მისაღები იყო. 1930-იანი წლებიდან მსოფლიოს სიონისტთა მოძრაობაში გაჩნდა ახალი, სოციალისტურ სიონიზმთან ანტაგონიზმში ყოფი ალტერნატიული ხედვა რევიზიონისტული სიონიზმი, რომლის ხასიათი ნაციონალისტური იყო. რევიზიონისტული სიონიზმის მამამთავარი წარმოშობით რუსი სიონისტი ზევ ჟაბოტინსკია. ჟაბოტინსკი თვლიდა, რომ ებრაული იდენტობისა და ევროპაში არსებული ეგზისტენციალური საფრთხის შესაკავებლად ებრაელებს არა ეროვნული სახლი, არამედ დასავლური ტიპის სახელმწიფო, არა მარტო მდინარე იორდანის დასავლეთით, არამედ მის აღმოსავლეთით თანამედროვე იორდანის ტერიტორიაზეც უნდა შეექმნათ. რა არის სიონიზმის პრაქტიკული მიზანი? ეროვნული სახლის შექმნა არ არის საკმარისი. ეს ტერმინი არ არის ცხადი და ნებისმიერის მიერ შეიძლება ინტერპრეტირდეს როგორც ახალი გეტო. ჩვენ გვინდა სიონი იქცეს სახელმწიფოდ, სადაც ებრაელი აღარ იქნება ვინმეს მიერ მართული. ჟაბოტინსკისთვის ებრაული სახელმწიფო მკვეთრად მილიტარისტული უნდა ყოფილიყო, რათა არაბული რევანშის პრევენცია მოეხდინათ. იგი მკვეთრად აკრიტიკებდა სოციალისტურ სიონიზმს, რადგან თვლიდა, რომ კლასთა შორის დაპირისპირება ებრაულ სახელმწიფოს ძირს გამოუთხრიდა და დაასუსტებდა. შესაბამისად, ჟაბოტინსკის აზრით, ისრაელში გაფიცვები და მუშათა მოძრაობები სახელმწიფოს ღალატად უნდა ჩაეთვალათ და უკანონოდ გამოეცხადებინათ. იგი ისრაელისთვის კაპიტალისტური ინდუსტრიული საზოგადოების ჩამოყალიბებას ისახავდა მიზნად. ხაიმ ვაიცმანთან და დავიდ ბენ-გურიონთან კონფლიქტის გამო, ჟაბოტინსკი 1930-იანი წლების მეორე ნახევარში მსოფლიოს სიონისტთა ორგანიზაციას გამოეყო და ახალი სიონისტური მოძრაობა შექმნა, საკუთარი ახალგაზრდული ფრთით სახელწოდებით ბეითარი. ბეითარის ლიდერი გახდა ახალგაზრდა მენაჰიმ ბეგინი, ადამიანი, რომელმაც 1973 წელს ნაციონალისტურ რევიზიონისტულ სიონიზმზე დააფუძნა პარტია ლიკუდი და 4 წლის შემდეგ 1977 წელს ისრაელში მემარცხენე ლეიბორისტი სიონისტების 30 წლიან მმართველობას წერტილი დაუსვა. ამ პერიოდის განმავლობაში ისრაელის საზოგადოებაში მკვეთრად მარგინალურმა აზრმა ნაციონალისტურმა სიონიზმმა გაიმარჯვა. თუკი ბენ-გურიონი იყენებდა ტერმინს ისრაელის სახელმწიფო, მენაჰიმ ბეგინი ტერმინ ებრაულ სახელმწიფოს ანიჭებდა უპირატესობას. სწორედ ბეგინი გახდა პირველი მმართველი, რომელმაც ისრაელის ნაციონალისტურ ნარატივს დაუდო სათავე. რევიზიონისტი სიონისტების და შესაბამისად ლიკუდის ტერიტორიული პრეტენზია თანამედროვე იორდანიაზე დროთა განმავლობაში გაქრა, მაგრამ იუდეასა და სამარიაზე, თანამედროვე დასავლეთ სანაპიროსა და ღაზას სექტორზე შენარჩუნდა. მათ მიერ უარყოფილი იქნა ორი სახელმწიფოს კონცეფციაც და მხოლოდ შეზღუდულ პალესტინურ ავტონომიაზე თანხმდებოდნენ. სწორედ ბეგინის პრემიერობის დროს გააქტიურდა პალესტინურ დასავლეთ სანაპიროზე ებრაული დასახლებების მშენებლობა და ებრაელების მასობრივი ჩასახლება. As far as the land of Israel is concerned, the country we call in Hebrew, in the biblical language, Eretz Israel, is in our opinion unpartitionable. That includes the West Bank of the Jordan. Well, somebody calls it the West Bank. All this part of the land of Israel is the West Bank.
but I refer to Judea and Samaria indeed. They are integral parts of the land of Israel. მენაჰიმ ბეგინის გაპრემიერებიდან 2001 წლამდე ისრაელის ხელისუფლებაში ერთმანეთს ლიკუდი და ლეიბორისტული პარტია ენაცვლებოდნენ, ხოლო 2001 წლიდან ლიკუდი ისრაელის პოლიტიკაში წამყვანი პოლიტიკური ძალა გახდა. 2009 წლიდან ბენიამინ ნეთანიაჰუ იქცა მენაჰიმ ბეგინის შესაბამისად ზევ ჟაბოტოვსკის იდეური მემკვიდრე, რომელმაც ებრაულ პოლიტიკაში სრული სიცხადით დააბრუნა ორთოდოქსული რევიზიონისტული სიონიზმი. ჰეზბოლასა და ჰამასის გაძლიერების, ამ უკანასკნელთან ღაზის ორი ომის, არაბული გაზაფხულის შედეგად მეზობელ სირიასა და ეგვიპტეში მზარდი ტერორისტული საფრთხის და ირანის რეგიონული გააქტიურების შედეგად ბენიამინ ნეთანიაჰუ მოახერხა და დისკუსია ისრაელის როგორც შიდა, ასევე საგარეო პოლიტიკის შესახებ უსაფრთხოების ჭრილში გადაიტანა. მისტერ უსაფრთხოება ასე უწოდებენ ნეთანიაჰუს, რომელმაც ბოლო ათწლეულში ისრაელი რევიზიონისტული სიონიზმის პოსტულატებზე, მილიტარიზმზე, ეკონომიკურ ლიბერალიზმსა და პალესტინური ტერიტორიების კონტროლზე დააფუძნა. მისი უკანასკნელი განცხადება დასავლეთ სანაპიროს ანექსიის შესახებ მემარცხენე ორი სახელმწიფოს კონცეფციის საბოლოო უარყოფას და ზევ ჟაბოტოვსკის ხედვების განხორციელებას ემსახურება. დავკა ნეთანიაჰუ ეს არის ებრაული სლოგანი, რომელიც ნეთანიაჰუს წინააღმდეგ აგორებული კორუფციული ბრალდებების მიუხედავად ამომრჩეველს მაინც მისი მხარდაჭერისკენ მოუწოდებს. ბენიამინ ნეთანიაჰუს წარმატების საიდუმლო მეტწილად ლიკუდის პარტიის პოლიტიკაშია, რომელმაც ათწლეულების განმავლობაში ნაციონალისტურ და რელიგიურ მოტივებზე დამყარებული სახალხო ანტიელიტისტური პარტიის პროფილი მოირგო. ისრაელის მემარცხენე ფლანგი და ლეიბორისტული პარტია ქვეყნის ევროპიდან იმიგრირებული განათლებული ებრაელების მიერ შემდგარ ინტელექტუალურ და კულტურულ ელიტებად ჩამოყალიბდა, რომლის ხარდაჭერა მხოლოდ თელ-ავივის საშუალო და მაღალ ფენას დაეფუძნა. მიუხედავად უკვე 18 წლიანი მმართველობისა, ლიკუდი ბენიამინ ნეთანიაჰუს დამსახურებით ერთგვარ ანტიისტებლიშმენტურ ძალად რჩება, რომელიც ქვეყნის ლიბერალურ მემარცხენე აკადემიასა და მედიასთან დაპირისპირებაში სახალხო ლეგიტიმაციას ინარჩუნებს. ნეთანიაჰუს რევიზიონიზმმა ბოლო 10 წლეულში ისრაელის პოლიტიკაში პრაქტიკულად დაასრულა მემარცხენე სოციალისტური სიონიზმი, რაზეც ლეიბორისტული პარტიის შედეგებიც მეტყველებს. ქვეყნის დამფუძნებელმა პარტიამ უკანასკნელ არჩევნებში მისი ისტორიული მინიმუმი ამომრჩეველთა მხოლოდ 4.5%-ის მხარდაჭერა მიიღო. თუკი აქამდე ისრაელში ქვეყნის განვითარების ორი ერთმანეთს ალტერნატიული დისკურსი არსებობდა, თანამედროვე ნეთანიაჰუს ისრაელი უკვე ცალსახოვანია, რომელიც ნაციონალისტურ რევიზიონისტულ სიონიზმს ეფუძნება. მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს, გამოგვეხმაურეთ კომენტარებში, ჩვენ აუცილებლად მიპასუხებთ. ეს 42 პარალელია, ვიყურეთ.